აგროკომპანია ბარაქას ორგანიზებით დღეს გორში ჩატარდა ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ღონისძიება. ღონისძიება ეძღვნებოდა გასული წლის შეჯამებას მეხილეობის მიმართულებაში. მოწვეული ყავდა ფერმერები სხვადასხვა კულტურის, როგორიც არის ვაშლი, მსხალი, ატამი, ბალი და ზოგადად ხე-ხილის კულტურის მოყვანით, ვინც არიან დაკავებულები. დღევანდელ შეხვედრაზე ჩვენ მათ გავაცანით აგროკომპანია ბარაქას ასორტიმენტში არსებული პროდუქციის შესახებ. გავაცანით ჩვენი კომპანიის სიახლეები, ასევე მიმოვიხილეთ მცენარეთა დაცვის სქემები ვაშლის და სხვადასხვა კულტურაში და ასევე გვყავდა დღეს მოწვეული სტუმარი, აკადემიკოსი ბატონი ზვიად ბობოქაშვილი, რომელმაც ფერმერებისთვის პატარა სემინარები წაიკითხა ისეთ საინტერესო საკითხებზე, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანია ფერმერებისთვის მთელი ვეგეტაციის განმავლობაში და ძალიან ბევრი სასარგებლო რჩევები მიიღეს მათ, რომ უკეთესი, ხარისხიანი და უხვი მოსავალი მიიღონ. შეხვედრა გაიმართა კითხვა-პასუხის რეჟიმში, ძალიან მაღალი ჩართულობა იყო ფერმერების მხრიდან, დიდი დაინტერესება. აგროკომპანია ბარაქა მუდმივად ცდილობს სიახლეები მიაწოდოს ფერმერებს, გაუზიაროს საკუთარი გამოცდილება, მათგანაც მოისმინოს მნიშვნელოვანი და პრობლემური საკითხები, დავამუშავოთ ეს ყველაფერი ჩვენს უცხოელ პარტნიორებთან ერთად, ადგილობრივ სპეციალისტებთან ერთად და შემდეგ უკვე მათთან ერთად მივიღოთ უხვი და ბარაქიანი მოსავალი.